აფხაზეთის მთავრობაში საგანგებოდ შექმნილი სამუშაო ჯგუფის წევრები ორთაჭალში მომხდარი აფეთქების ადგილზე იმყოფებოდნენ. ისინი კიდევ ერთხელ შეხვდნენ დაზარალებულ მოსახლეობას. სამუშაო ჯგუფის წევრები ცენტრალურ და ადგილობრივ ხელისუფლებასთან კოორდინაციით სწრაფი რეაგირების მიზნით 24 საათიან რეჟიმში ახორციელებენ საჭიროებების იდენტიფიცირებას. შეგახსენებთ, შემთხვევა გუშინ გამთენიისას მოხდა აფეთქების შედეგად დაიღუპა ერთი მოქალაქე, არიან დაშავებულებიც. შენობაში მცხოვრები მოსახლეობა კი გაყვანილია დროებით საცხოვრებლებში. ადგილზე გავიცანით არსებულ ვითარებას, მჭიდროდ თანამშრომლობთ თბილისის მერიასთან, ჯანდაცვის სამინისტროსთან და სხვა ცენტრალური ხელისუფლების უწყებებთან. ამ მომენტისათვის თითოეული მაცხოვრებელი დაბინავებულია. შექმნილია ჯგუფი, სამუშაო ჯგუფი, თავმჯდომარის ხელმძღვანელობით, მინისტრებით. ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ვსწავლობთ ადგილზე ვითარებას. რაც შეეხება თვითონ ამ კორპუსს და ადგილზე ვითარებას, შესაბამის კომისიები შეისწავლიან, გააკეთებენ დასკვნებს და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი უკვე აღდგენითი სამუშაოების შესრულებას.